მოგესალმებით მედია კავშირი ობიექტივი. მოგესალმებით ყველას, ვინც საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ თვალყურს ადევნებთ ჩვენს ინტერნეტ მაუწყებლობას ობიექტივი წერტილინეთ. ასევე მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელებსაც საქართველოში FM 105.0-ზე. დღეს 14 აგვისტოა, შევახსენებს სრულიად საქართველოს. Am dres 19 წლის წინ 1992 წლის 14 აგვისტოს აფხაზეთში ომი დაიწყო. დღემდე რჩება ეს კითხვა პასუხგაუცემლად და გამოუძიებლად. ომი ჩვენ დავიწყეთ თუ აფხაზებმა, მაგრამ ყველა ძალიან კარგად ახსოვს არძიმას ნათქვამი: მე გაიძულებთ თქვენ რომ გესროლოთ, მაგრამ ჩვენ არ გვეყო ამ სიტყვების შემდეგ გონება რომ ჩვენ აფხაზეთში არ გესროლა და ეს ომი თავიდან აგვეცილებინა. ასევე შევახსენებ ჩვენს კოლეგებს, მედია კავშირის კოლეგებს, მედია კავშირის კოლეგებს მომიტევეთ ინტერნეტ მედია კავშირის ელექტრონული მედიის პრესის ყოველს კოლეგ ყოველ ჩემ კოლეგას შევახსენებ რომ დღეს ყაყაჩოები მე არავის გულზე არ მინახავს დაკიდებული. Ну თუ ისე გაიყო საქართველო რომ 8 აგვისტო დარჩა მხოლოდ ყაყაჩოთი ასაღნიშნი და 14 აგვისტო და 27 სექტემბერი საქართველოში აღარავის აღარ ახსენდება. Ну თუ გვაჯობა პოლიტიკამ და საქართველო გაიყო შევარდნაძისეულ ეპოქად და სააკაშვილისეულ ეპოქად. ასევეა გაყოფილი, მინდა ვთქვა, შევარდნაძის დევნილები და სააკაშვილის დევნილები. რას ვიზამთ ხახნო, ვისაც დღეს სინდისი და ნამუსი შერჩენია, ის ხომ ამ დღეს დიდი ტკივილით აღნიშნავს და დიდი ტკივილით მივა გმირთა მემორიალთან და პატივს მიაგებს აფხაზეთში უგზო უკლო დაკარგულ და დაღუპული მებრძოლების ხსოვნას. მე გახლავარ ჟურნალისტი ეკა სარალიძე, ხოლო დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია ბატონი თენგიზ კიტოვანი, შინაგანი ჯარების სარდალი. ეს 1992-93 წლებში, როდესაც აფხაზეთში ომი მიმდინარეობდა. უამრავი კითხვა ამონთან დაკავშირებით პასუხგაუცემელი და ალბათ მეც და ბატონი თენგიზი დღეს ამ გადაცემაში სწორედ ამ თემაზე, ამ პასუხგაუცემელ კითხვებზე ვისაუბრებთ. ხოლო ჩემს ინტერნეტ მაყურებელს და რადიო მსმენელებს შევახსენებ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს 14 40 86 18 13 42 და ყველას გთხოვთ მხოლოდ კითხვა ეთერში, ხოლო ზედმეტი კომენტარების გამო იძულებული გავხდები გავთიშო ტელეფონი იმის გამო, რომ ეს ძვირფასი დრო, რაც მე და ბატონმა თენგიზმა უნდა გამოვიყენოთ დღევანდელი ეთერის სახით, ყოველთვის არ გვექნება შესაძლებლობა და ნამდვილად არ გვექნება იმისი დრო დაგროვილ კითხვებს უპასუხოთ. ასე რომ დღეს ჩვენ კითხვებს ვუსვამთ ბატონ თენგიზ, ხოლო ბატონი თენგიზი პასუხობს კითხვებზე. ასე რომ გთხოვთ ინტერნეტ მაყურებელ და რადიო მსმენელებო, ვიყოთ კორექტულები, ვიყოთ მხოლოდ მოკლე კითხვებით შემოფარგლულები. ბატონო თენგიზ, ამ ბოლოხას ბატონ ედვარდ შევარდნაძემ პრესაში გამოაქვეყნა სტატია, სადაც წერს რომ 92 წელს თქვენ მას არ დაემორჩილეთ და აფხაზეთში თქვენი თვითნებობით დაიწყეთ ომი. მე მაინტერესებს თქვენი აზრი, რაში დაჭირდა ყოფილ პრეზიდენტს, მე ესე ვიტყოდი, კომუნიზმის დიდ მონუმენტ საქართველოში ამის თქმა მალავს რამეს, თუ რა ხდება, ვიზე უნდა დღეს ხელი შეწმენდა მას? ეხლა ძალიან ცუდად ისმოდა თქვენი ხმა, ბატონო ეკა, გამზარული ისმოდა და მე დაღლობით მივხვდი რა გინდოდა თქვენი დუმეს ხმა ისეთი იყო, რომ მარტო თქვენი ინტონაცია იყო, მაგრამ გაგიმეორებ თუ გინდათ კითხვას ბატონო თენგიზ. ამიტომ მე ცოტა სხვანაირად დავიწყებ თქვენ იმას და გეთ დაყრობით, მე მივხვდი რის თქმა გინდოდა. ბატონი ედვარდ შევარდნაძე, თქვენ გაბრალებთ აფხაზეთის ომის დაწყებას ბატონო თენგიზ. დიახ, მე მაბრალებ შევარდნაძე რა. დიახ. აი ხა უყურეთ, მე გაჩვენებ ქაღალდს. აი ესე თუ მოჩანს ეს ქაღალდი. ბრძანება, აი სპეციალურად გამოვიღე ეს ქაღალდი, რომ გაჩვენოთ რას წერს შევარდნაძე სახელმწიფო საბჭო ადგენს. იმასთან დაკავშირებით, რომ აფხაზეთი ლაგის არძიბას სეპარატისტული პროპაგანდა გაუკეთა შეერაღებას ძალებს აფხაზეთის ავტონომიური ტერიტორიაზე, სოციალური
მდგომარეობა დარეგულირებს მიმართ საქართველოს სახელმწიფო საბჭო ადგენს უყურეთ რასაც აგამში ამქვაბი შეყვანილი იქნა საქართველოს სახელმწიფო საბჭო შემადგენლობაში მასვე დაევალოს დროებით სახელმწიფო ორგანოების შექმნა აფხაზეთის ავტონომიურ ტერიტორიაზე შევარდნაძე აგვისტოს თვეში სანამ ჩვენ შევიდოდით იქა აფხაზეთ შეიძლება ხეთ კარგად და გადაიდეთ ხედავთ ბატონთეგის და მაყურებელიც ალბათ ნახავს მაგ დოკუმენტს პარალელურად მაგრამ შევარდნაძე წევს უკვე მაშინ სანამ ჩვენ მოგზაიწყებთ ეხლა დაიწყოთ თავიდან 10 აგვისტოს აი მაშინ დადგენებაზე ჩვენ დაგვიბარა შევარდნაძემ სახელმწიფოს კაბინეტში მაშინ იქ ვიძებ გეტიმილის შენობაში და ავტოცკიტულშიც მოატანია რუკა სადაც გარკვევით მაშინ ავტოცკიტიშვილი იყო გენერალური შტაბის უფროსი და თქვა როგორ შევიდეთ ავთო აფხაზეთში ავთომ სტანდარტებით სამხედრო საბჭო ვინც იყო სულ ექესრებოდა მინისტრებიც იყვნენ ესეც იყვნენ მან აუხსა ჩვენ შევალთ აფხაზეთში ზუგდიდიდან განმავალი გზით და ბოლომდე გავალთ მიმართულებით გაგრამდე ლესილიძემდე რომ დავიცოთ ჩვენი რკინი გზები და ჩვენ ხაზი მიმართულების ისე მე შევარდნაძეს ვუთხარ რომ ამას დაჭირდება დრო რომ ამას ჭირდება დრო ეს ეჩქარ არ შეიძლება სამხედრო ოპერაციის ჩატარება ამ ხალხს უნდა მომზადებდა ამან მე დამაჩქარა რა შეიძლება ჩქარა შედი რაღაც ჩვენ გჭირდება იქ ჩვენი პრინციპების დასვა და ბატონო თენგის გაწყვეტინებთ მომიტევეთ იმასაც წერენ სხვათაშორის პრესაში რომ გივი ლომინაძე ძალიან ხშირად გაწუხებდათ და გთხოვდათ იმას რომ აფხაზეთში ჯარები შეგეყვანათ ვინაიდან გივი ლომინაძეს რა კარებიც აუჭედეს აფხაზებმა და მათ შორის ზვიადისტებიც იმყოფებოდნენო აფხაზებთან ერთად და კიდევ პლუს ერთ შენიერ დღეს გივი ლომინაძე მე მგონი მეორე სართულიდანაც გადმოაგდეს ის სავად მყოფოში მკურნალობდა ამის შემდეგ ვინ იყო კიდევ ამავდროულად მომთხოვნი გივი ლომინაძის გარდა რომ აფხაზეთში ჯარები შესულიყო მაშინ გივი ლომინაძე რა შეში აქ უკვე დასაწყისი იყო იმისე რომ აფხაზეთის ტერიტორიაზე ქართულ პასპორტებით აღარ უშვებდნენ არავის და გადაკეტილი ჰქონდათ გზა ამიტომ იძარცვებოდა მთელი ტვირთები რაც შემოდიოდა საქართველოს სასომხეთ და აზერბაიჯანში ჩვენ 12 მილიარდი ლარი დაგვედო იმ ტვირთების რაც გაიძარცვა აფხაზეთში აი ეს იყო რეალური სურათი რაც ხდებოდა აფხაზეთში იზოლირებული გახდა ქართული სახელმწიფო და დაეცვა თავის ინტერესები და ეს ვალები გაისტუმრებია ან გაეთავისუფლებია გზები იმ შემავალი ტვირთების საქართველოს ტერიტორიაზე გავლით მაშინ აფხაზეთი ექვემდებარებოდა საქართველოს არა სხვა ქვეყნებს გეთანხმები ფანდებულები ვიყავით დაგვეცვა ის შესაძლებლობა რისაც ჩვენ შეგვერლო ამიტომ იყო რომ დაგვიბარა ათში შევარნაძემ 10 აგვისტოს და გეთხრა სასაბო ჩვენ ზაფხაზე დაიცავით რკინი გზების სადგურები სადაც იძარცვება აფხაზ სეპარატისტებისგან მთელი ტვირთები აი ეს იყო მთელი ისა აი ეს წერილი რასაც მე და თქვენ დაგეთ წაგეკითხეთ სასაჰედი ედუარდ შევარდნაძის ხელის მოწერილი მანამდე სანამდე ჩვენ შევიდოდ აფხაზეთში ესე იგი მაგის მთელი მუშაობა ესე იგი გადაწყვეტილი ჰქონია შევარდნაძე გაიზმე არ დავკარგე ეს ბრძანება მაგისი თან ჰქონდა და ერთო გაჩვენებთ ოთელმა ქართულმა ხალხმა გაიგოს თვითონ მომზადებული იყო აი ამ ბრძანების იმითი შეესრულება ეს ბრძანება და ანქვაბი დაინიშნა მინისტრ საბჭოს თავმჯდომარედ აფხაზეთში
Bătăno, tengiz, mă mai interesează cine ora. Tu ai zărmu adginet documente, da, tu ai trom cine u cărgirom și n-a xuli maxomagram. Ira pe bătiașule am tăcut cepsi să cel tân studiași co am tămazem sau probdit. Bătăno mai ira clem cu arom. Arse bobs documente, romelit zărmu adginet mașină de ma dazoru sănsa xul marom. Cine există dați vist visat cîm ro iro mic jari și suli co. Es auzile blat om și gada izrde boda. Parodesat, Sanfedro Sapcho Zegani Hileboda, Abhaze Chijare, Bishepani Sakitri, Shevardnadze, Ocho Popdau, Djaba Yoselianma, Arda Uchiram Sakit, Mkhariholo, Tkven, Siguada, Amadrolat, EDP, Tanahma, Opil Khatrom, Abhaze Chijare, Shesuliho, Tkven Rogor, Arico Ditrov, Iktundat, Djari Shekhana, Didom Shigada Izrdeboda. Eha, Betkven Gagachelito, Getwit Sulubro, Sap Septembris. Dai do fărșe cu leba, o mișeț cu deșeța. E regu tu ala. Ai da rume o pe leba. Ce o la mă vață net heli, la rimazeru, apcaze ce avună cu leba, o mi-a avut gheli lucru și do bada pe la pe. Magram rai. Și o naze, Gaprida, America și. Alțare mi s-ar și echitra, alțe mei ar se guazat, cea băie se lians, Gavida, America și. Elul este că ozda hut și ozda epși, ugurit, ugurit, heba, este șefta Clintons, șefta spețamsahurebis, mușatebis. Americii spețamsahurebis, batonotengis. Armei, am zgheunde, de ugurit, atunci, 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 Tu mi-au nebidat, dar mare mi-au nebidat. Imas, razgage de șeuanadze, razgage de ceaba Iosilienma, razgage de schoima, pentru că dacă ar fi să faceți mi-ar fi de-a imzgoare, ce-am mutat-o. Razam, bata nu te înghizi, istoria sunt da dar ce schola e madamiani, saheli de goari, rămâr mați lomisili, daides, abhazeti teritorii, dacă ar goași, rata, da, gardați mă și cola saheli, psertmanetis, sahel de goari, smeți, tuila ta ce a crtet, gardați mă și ar pilates principii din dinare. Mesuptavar, mokit het, kitomas, mesuptavar, mokit het, siguazda, ai să te principii midi, sa gardați mă vida. Amitom, mă duc în sigură, scot, hola, zgoare unda, dar ce istoria, rata mi-e sigură. Mă duc unde mi-e zrogul țigo. Amisari, sabute bier, dar mi-e zbotul, rog, zme, hola, sabut, zmogi, da, da, gide, manda. Este iar cu sabut, că rog, picru, tot, este metod, mai este stoși, și o nazem data. Parlamentul, ca am atat, sunt bătă, mi-e pasul, s-a gar vagete, e mazem, mazem, moche bulumze, las moche bulumze, s-a ages magat, mă suc, hola, vizi, dar ce m-am tarubași. Am ieșit la muhta. Mesmes. Este argi da gai cu tro. Tăsăt da rugu taici comi. Taici comi, șevar nazi. Taici comi, țintun argimba. Cădea că da pe lab zebi. Abar ugor cu tuin gai da. Cădea că doar rășos. Cădea unde o șam sulule beli. Im bzane bisa ras me mi bzanes. Pe ugo jaris cat ciule brivi. Ale rogul ge cadre bat, bata nu tengis, mei imitom chaktet, gada ce mașe, mamis minet, bata nu tengis. Mei imitom chaktet, drez dac, tchovet rom, gada ce mașe, chamer tot rom, ak, ce-mi tam, gada ce mașe, ho modian stumrebi. Hola mușa obs rogoricit, mi ara persua și ara var. Schwaskit het, mi ara persua și ara var, schwaskit het da. Amitom, meți mai interesebs, tkwenici li simatme, raz tkwenici. Ai maze, Abhazeți, ochii bulumze, mai pasul să avem la gândi, mai cantăm și plăbu din care, ca să am ministru, da. Am gândit, a gândit de pasul, vezi ce mi-e meșim ce o dată, vezi, ai vin și echipă, dar și așa, ce o dată, ce a harharașul, ia. Ai să se adivinți cu batia și lebi, ca scobi, ai să-i gândi de pasul, zucă, mi-era și așa mi-e dat. Mogi bulumi, da, ți-am uvedit, da, dar mă ne bebe stavi, bulumi, cu chepsem de marți. S-a dat, martu mă vin ca vin, ca și la rugo, izobi, mogi de bulumi, cu magă, da, mi-a dat dreptul să pun bulumi, ca vin, s-a psa cu dimitorul, mi-a ucis și vorba de mine, arda să pun de apaze soțcal tavit. Ești tu am ucis. Ești tu am ucis, da. Pata nu te îngist, cu ai sau brobdit, șevar nazi suizitzi, America și șegați patinetea, cavac zelo, teste manu, șevar nazi, ești șapta spet sam sa hureț. Dar am ucis, Andrus.
Ai tu când cum tu iti ramos da ex septembrie, ce vart nazi gaprinde America si ce vata Clinton so. Nu e greu pentru maga, ce vart nazi azerbaijani se pare, ce vart nazi cafta pierul interii ce mi, tot sa catolusi. Rogat maga dreaz, cafida, sa som cas micida, te ni sa catolu, sa casu istam ma dubit. Aia se gageta mașina, cafida, sa catolu, ta cafida abhazeti. Itra ibra gida, sama chablo, aia s-a gândit și eu vreau să zic, e cam cât doi, l-am dat gida, s-a gândit, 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 Cargit batano tengis dai chame jaba ioseliani signi dan sami ganzomile ba mogi quant citat asras cers cers jaba ioseliani zustat im dros rodesat abhazeci 14 augustos shevida jari Mirekav Shevardnadze, sheshpotebulia, miqveba imas, rats ukve vitsida mekitkheba, sad aris kitovani, meore dghia archans, arzimbasatvis unda daerga. Versat paumlob Americanul de acasă se muide, capăt țurcem, dacă muhtes, șevarna se machida. Ca să debi amagram, când jaba ioseliani brav, gdept, batano tengis, imaginom, tot hmet augustos, tkve nori drit gauci, nardit ta inkope bodit kutaiši. Matalia e scola peri. Tkve dare si rog, șevarna se colga mușor, da, da, colga stavi za agentura kauta. Ai țara gitrete, am agenturi si, se tetisa, sa da sugi daniști unica, da, kaci, tu apaze ce și vidute ce e. Și vedeți, dar niște nădare ieșuile. Am să s-o gădă la măgă. Magra, ne mai interesez, rășiți brals gădept, bătă nu te îngi, ceaba e o să li ari. Ne, bătă, finasul, mă, am să, te îngi, pactez, dar tu când îți zahit, nu mă la vorbă. Mă voi cu un gaz, agerare, răciuvi, tau da sunt ministrii mari. Deci, orice, da, urmă că șeva în acest, utхra, rodis ce am văzut, dar rodis da, urmă că gumistați jarebe, rodis ca cum se cartul ceasta, rodis ceas se hit. Am mai tăiat oare utхra des. Cam e hit rar, e tu oare să te stai în bucată. Atunci, tengis, e tu am acut cu etan. Grațul ma rodesat gagra dav carget. Mașin rat om gamot cu survili, rom gapopili cu gumisti schazi. Imitam rom me, ce am tuș dresat snobilia, rusuli site abis informații ta. Ase ve dave ca dnobi. Som cu site abis gavțele bul informații asrom. Mat zustat gumistaze undat dresat sazguris gavleba. Ramdenatat snobilia es kuluarul informația, sore tamis amaz și șețina dacă bizgamo, pagapsi moclesa. Mi-ar fi cei srandenat martalia magram. Iis compactia, grațul skitchet. Rato gagramde, vidre gagras davkar gaudit. Rato manam de armo isurva, da ușuatrom, chand garicune samșu dobo jarebi. Raselo de bodne. Imasrom gagra da carguli. Ho! Ai hla, gumiste sambas gătmet, pentru că dacă tu gai de lese, tega. Gumiste se, tepsemet, ciudmet, toamet mați. Ana hoțin să udide și șeteva, dar am ategunat-o și am uitat de socumși. Adjaba, aceva nadze, aravinare boica. Irga, socumis batalioni, șavla batas batalioni. Cialocășvilis batalioni. Omeriți cabile bitița de socum, zi, dai să-ți chedevați. Ai scoate și ori, este de tăbere, tu ești ruseba, ro, catolima, omii s-au ales. Cam de gata muhta. Așa nu ușu de ce ne ca. Mai e ca vei cum ar tu eticați. Da, ce s-a de bune, met că eu ne vin. Cobala ze it gaica. Te nu adam e it gaica. Eri, tu la catolit ca capata la bice birge, s-a grem și de mașini. Așa nu ușu să spune vei da aici. Sunt curi batalioane, mi scoate și ori. Tot caza că vii, apazebi.
გასაგებია ბატონო თეიის, მაგრამ თქვა ხომ ამბობთ, რომ 15-16 წელი იყო. ეს ხალხი რა, ხო არ არის და რა ხუცი. აი ნახეთ რა უმე იყო. ეგი დიუმი არ ახსოვს არავის. მიგებდეს ჯერას ბატონო თენგიზი, იმიტომ რომ ბატონი კობაც იყო ჩემთან გადაცემაში და ჩვენ ვისაუბრებ ზუსტად ამ დესანტის შესახებ, რომელიც 15-16 მარტს იყო და სწორედ აი ეს გეგმა, ტამიშის მოგერიების გეგმა, როგორც ჩვენთვის ცნობილია, კამკამიძეს ეკუთვნის, გენერალ კამკამიძეს, რომელიც შემდეგ საქართველოდან ისე გააქციეს, ისე გადარიეს ადამიანი, რომ უკან აღარ მოუხედია. მაგრამ ბატონო თენგიზ, მე მაინტერესებს, ვიდრე 15-16 მარტი იქნება და იყო 2 ოქტომბერი 92 წლის 2 ოქტომბერი, როდესაც გაგრა დაეცა. თქვენ რატომ არ იყავით მაშინ გაგრაში დაუშვათ? რატომ არ მიაშველეთ გაგრას მაშველი? ის ბიჭები რატომ დარჩნენ საერთოდ დაუცველად? მე მაინც ვეგავიგე თქვენი რაგიდათ რომ გაგრაზე გეკითხებით ბატონო თენგიზ, 15-16 მარტამდე ხომ იყო გაგრის დაცემა? მაშინდელი აი საბროჩ შევანაძეს, რომელმაც განეარაღა ქართული ჯარი და შემოუშვა, ესე იგი შემოთხრებოდა განეარაღა. ხო, მაშინ იყავით შინაგანი ჯარების სარდალი. ქართული ჯარი განეარაღა და უთხრა, ჩვენ განეარაღებული ვარ და გთხოვთ შემოგძადეთ ჩვენთან. და თქვენ ხომ სარდალი იყავით მაშინ ბატონო თენგიზ, როგორ შევარდნაძემ გააკეთა ეს მარტო? ანუ თქვენი იმიდან საუბრიდან დავასკვენი, რომ ის ბრძანებები უკან დაიხიეთ, მოხალისეთა გაყვანა პირველში შევარდნაძის გადაწყვეტილება იყო მხოლოდ? თქვენ რა ფიქრობთ რა, ომი როგორია? ხანცეცა ხო, ხან უკაცა მოხალს ხო? დიახ. ხო, ესეა. ხო, თუ ჩვენ დავთვით მაშინ გაგრა დაისა, მაშინ უნდა დაშორდეთ ცოტა ხელი, წავიდოდეთ კიდევ წინ, მოიკლებდით ძალებს, იმიტომ ძალიან დიდი ძალები მოგვაწვა იქა. არა, ჩავიდა მხედრიონი და მხედრიონი ხაიღო ხალხის ძარცვა დაიწყო იქა. აი რა იყო მიზეზი გაგრის დავონის? იყო მხედრიონის ბრალი. ჯაბას ხალხი რომ ძარცვავდა და დაჭრილებს ეს ვერტმფრენები და კარგად მოყავდა, მანქანები და ისინი მოკონდათ, მოყავდათ იქიდან. და არა, ისი დრო ესე იყო? კი, გეთანხმებით, ფაქტია, რომ ეგ ეგრე იყო ნამდვილად, მაგრამ თუმცა ხა ჯაბაიოსელიანი თავის ციკლში იმასაც წერს, ბატონო თენგიზ. შარნაბადას ბატალიონი გამოიყვანეს და მხედრიონი შეიყვანეს იქა. აი მხედრიონმა წააგო ეგ ზუსტად ეგ ომი, რასაც აწყობდა შევარდნაძეს. ბატონო თენგიზ, რა მინდა გკითხოთ, მიშა მარინაშვილს რომ არ ემორჩილებოდნენ მხედრიონელები გაგრაში, თქვენთვის ეს ცნობილი ფაქტი იყო? სადა? გაგრაში მიხეილ მარინაშვილს რომ არ ემორჩილებოდნენ, ეგ იცოდით თქვენ? რა? რა რომ დაუშვათ, აი მხედრიონი არასრულებდა დაუშვათ მიშა მარინაშვილის დავალებას, იმიტომ რომ მათი შტაბის ხელმძღვანელი გახლდათ ცალკე ჯაბაიოსელიანი და რომ სრული ქაოსი იყო გაგრაში, თქვენ ეს ყველაფერი იცოდით? ეგ იცოდა ყველაფერი შევარდნაძე, მე კი არა. შევარდნაძე ჯაბა იყო ერთი პიროვნება, ერთად შეკრულები იყვნენ ეგენი ყოველთვის. მე შევარდნაძე თქვა თავის მოკვლა მინდოდო და ჯაბა არ გაუმიშოვოთ. მე ეკრა თავი მე სადიკლავდა თავს უკაცრავად ბატონო თენგიზ. ყველა მე მაგას რო მე ჯაბამ გამაჩერა თუ თავის მოკვლა მინდოდო. ეხა რაზეა ლაპარაკლო, შევარდნაძეა დამნაშავე და სახელმწიფო ბეთაური ეგ იყო ყველაფრის და რასაც მე გეუბნებდი ეს წავიდა და მთელი ჯაშუშურისელი ჩაატარა აფხაზეთის ხალხის მიმართ, ამდენი ხალხი გამოყარეს, 250,000 ქართველი გამოვიდა. ვინ არის დამნაშავე გეუნებით მე თქვენ? ამას რატო და ლაპარაკი, საიდან გადმოიყვანეთ მთელი ქართველი ხალხი? ქართული ჯარი განეარაღა, ვინ გააკეთე ეს ყველაფერი? ამას რატო უნდა ეს დარათი ყველაფერი გაკეთებული? ბატონო თენგიზ, ამ ყველაფერს როდესაც ხედავდით რომ აფხაზეთი იყიდებოდა, როგორ დაუშვით ეს ყველაფერი? არ მიმიღია ქართული ჯარის განეარაღება, არის შევარდნაძე ბრალი და გოგოძის ბრალი. გასაგებია ბატონო თენგიზ, თუ ერთად ეძახეთ ათეთა ეზა გოგოძე თვითონ არ მოაწერა ხელი, იმიტომ რომ არ დაბრალებოდა ისტორიის შემდეგ არ დაბრალებოდა შევარდნაძე ბადაელაღა ქართული ჯარი. ბატონო თენგიზ, კიდევ რა მაინტერესებს? ბატონმა ირაკლი ბათიაშვილმა ჩემთან გადაცემაში ისიც ბრძანა,
რომ 13 სექტემბერს, 13 სექტემბერს ვიდრე გაგრა დაეცემოდა, მე ინფორმაცია დაუგზავნე ყველა უცხებას, რომ პირველში და ორში გაგრაზეს მოსალოდნელი იყო დიდი ფართო მასშტაბური შეტევა, რაც გამოიწვევდა გაგრის დაკარგვას. მე მაინტერესებს ეს ინფორმაცია თქვენამდე მოვიდა? Mă iau că ești cu tezi informații, are un miregul. Mașin, hedriul, e cu cagraș. Hedriul sunt o daiețu, cagris poziție. Ara, deși am văzut, cam voi până și eu văd zemi, e da. Dar când mă sunt uca, dar și tasu, hedriul. Tidul hedriul, mă, e rogit ca da, mă, da, mă, da. Radu a avut ghecioa som hebi. Tidul supers, hedriul, mă, tot medicul a croșiat zena. Წარმოიდგინეთ, სოფელსობეთ, სომე ხელის მომცემი იყო, ოქროს მომცემი იყო, გადავიდა და შეკრის ბაგრამიანის ბატალიონი. აი მაშინ დაგვიწყეს ყველა დიდი წინააღმდეგობა. ცოტა სომხები კი აცხოვრდნენ, ჯერ ესეთი, მაშინ 3000 ოჯახი შევარდაძემ ჩაასახლა, აგა თავის კომუნისტების დროს და პრეზიდენტობა, 3000 ოჯახი სომხური ჩაასახლა გაგრაში და ლესელიძეში. Ai mă găguția pe la fel ce n-am de putut, tăi de unul de aici, cu la pe saida mă gătă să o la fel. Tirașul lui Ivo, mașin, mine s-a să ajut statul prezidomului Stardomului, ai mă găsit mă și obet, s-a mi-a ta să uge ahi, ce-a să gătă găbra reselize și. Bata nu te înghiz. Anu tkuen gindat tkuat rom tkuen, brzane beb, sromelit, gani arahe baze, șana badis gamoh anaze, მოხალისეთა გამოყანაზე გაგრიდან თქვენ ამის შესახებ არიცოდით და ეს უშუალოდ შევარდნაძემ გააკეთა? ეხლა რომ გითხრათ, რომ შევარდნაძე სხვადასხვა გეგმები ჩაესა განსაზღვრული, სხვანაირად უნდა და გაეკეთება ყველაფერი და შემოიყვანა, რასაც დღეს სააკაშვილი აკეთებს, ამერიკელების შემოყვანა უნდა და ჯარის მანდა. Ai zis că te-ai luat pe rube duruba, m-a găsit că m-a gândit că e bine om. Tu ai luat mic de timp, asta. Șven, vihavit, tu ai dat huciul, mone, vite, cu egona, tu ai luat pe surga, o gete, tu ai luat pe surga, o gete. Ai zis că și eu am zis, mi-a dat capri, da, bea, da, mi-a dat cu eguri, America și moi la baraca, sper să am să curez, da. Atom Clintons, ro, tu ai luat om să o gete, și am putut cu vitul de sahmar reblat. Ai și cu teli ce a devenit amis programa, e zo gaigo, batul meu, sirma, ai mi-o micul și am gutez. Samă s-o rază de mehute polchi, a venit s-o dar, i s-a atmevit s-o dar, te-ai găsit cu amara pe tasua mașinile, se lize ca grași. Dar tu am să-l zic ca s-o trebuie pe gaga, ce am făcut. Nu am zis, Cagrale se lizeși. Maga ceasul, ho, maga ceasul muțelit, ceasul lega, suhola. Nu o să zgange, da, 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 te armii de gide, bebeze de tore, e care, ce am să și asta cu țicați? Imtenis si bizuria, dacă te bunim, s-a cățuit să facă smei mari. Că gide are si trebuie, dacă te bunim. Bata nu te înghiz. Iar atât mă mai rabe baze, pasul cu zmgebeli, vini ho, abhazeti s-au mis dros. Bata nu? Iar atât mă mai rabe baze, mebrzolebis, pasul cu zmgebeli, vini ho, abhazeti s-au mis dros. Iarăgis mă parola? Iarăgit mă marage baze, mebrzols, homuda, mi-o deboda, tchuiat samali, iarăgit. Vini cu am sat it se pasu hism gebeli. Iarăgit mă rog deboda, mă da, se pare că este un samehne romeciu, mă da, și arușul de bolunde. E samehne de din domne șeve, scoate și jos, mă da, de bolunde și arămea, mă da, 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 mă
მიხოდა თეატრად ეხუნა დამითრო შევადაზის თავობა ზევი დაამხობდნენ აი ეს ოთერ ჩადებული ბატონო თენგი სამეგრელო 4ჯერ აოხრეს აციოკეს ან კადერმა ჯარმა შევადაზე კიდე აბახობს რომ მიანბაუს შეიძლება ეცია აფხაზეთში ომა ამდენს ვეღარ გაუძლო ამ ჯარმა თუმცა ხა მანამ რატომ მოიშალა დაუშვა სამეგრელოს დარბევით ზურგი აფხაზეთის ომისთვის რატომ მოიშალა ესეც წინასარი გეგმა იყო და უშვა ჩევარდნაძის რომ სამეგრელოს აოხრებით აფხაზეთიც უნდა მიყოლო და უნდა დაკარგულიყო თქვენ თუ ხსმენიათ ამ გეგმაზე რამე მე ماشي არვით მაგაში მომლეცილობ არ მიმიღია არა თქვენ რო არ მიგიღიათ ბატონო თენგის ეს ვიცი თქვენ რომ არ ყოფილხართ სამეგრელოში ეს მართლა ვიცი და დარწმუნები ჯაბაიოსელიანი წერს თავის წიგში რომ თქვენი არ ყოფილხართ მაგრამ აი ეს მიზანი რომ დაუშვათ სამეგრელოს გადაუარეს 4ჯერ მეხუთეთო ბატონი ედვარდი წერს რომ ჯაბაიოსელიანი მე არ გაუშვიო მაგრამ დღეს საუბრობენ იმაზე რომ სამეგრელოს 4გზის დარბევა მიზანმიმართული გეგმის ნაწილი იყო რომ აფხაზეთისთვის ზურგი მოეშალათ რომ შემ დეკ აფხაზეთით ჩაბარებოდა რუსეთს. იცოდით თუ არა ამ გეგმის შესახებ? მე თქვენ გეკითხებით. ჩვენ მივახციეთ ის იმას, რაც აგეთებდა შევარდნაძე. რაც გაგიდული იყო ყველაფერი. აი ესაა ჩემი სიტყვები, რომ შევარდნაძე გაგიდა აფხაზეთი. ანუ თქვენც ჩაგითრიათ ამას, რომ არ იცოდით? გაგიდე და სამეგრელოსაც, მაგრამ ჩავიდნენ ბალტეს მოელაპარაკეს. ორი კაცი არ მე დაიხმარდი გვარები თქო და შემოიყვანეს რუსი ჩარი და დედა უტერეს ჯარ გამსახურდიახს აი ესეც გააკეთეს მაგრამ ხო გითხარ ყველა ტერი მოიშორა მე ბოლო ჯარ გამსახურდი მოკლა მაგრამ მოკლა სხვა სარევინოს არ მოკლა ეგ იყო ერთადერთი ავტორი ყველების რომელიც შემსრულებელი ყავდა 4 კაცი კიდე თუ რამე გაინტერესებს ბატონო თენგი ზამკვლელობის შესახებ ბატონო, იცით ამ კვლელობის შესახებ? რა ნახე? ანუ ამ კვლელობის შესახებ იცით რომ ნამდვილად ეს შევარდნაძემ გააკეთა? ყველაფერი ბრალდება სახელმწიფო მეთაურს, ვინც აიღო თავის თავზე ომი, აიღო თავის თავზე სულ ყველაფერი, იქ არავის არაფერი არ გაუყიდია, ამდენი ხალხი და ბავშვები დაიხოცა და შეალეს თავის სული და სულ ყველაფერი იგი მისდროს დაგოცა ჩვენი ტერიტორიები და მაგის დაწყებულ საქმეს მოყვა ისო ჩვენ დავკარგეთ აფხაზეთი. ბატონო თენგის, მე მაინტერესებს ინფორმაცია. აქ ჩემთან გადაცემაში ვახტანგ ხოლბაიამ ის თქვა, მაგრამ მე მაინტერესებს ეს თქვენ თუ იცით. ილორში გამსახურდიას მართლა დაუდეს დოკუმენტი თუ ის აფხაზეთის დამოუკიდებლობას აღიარებდა, ის საქართველოში ისევ პრეზიდენტად დაბრუნდებოდა? აი ეს ამბავი გაიხსენა ვახტანგ ხოლბაიამ, რომ როდესაც სოხუმი დაეცა, ილორში ზვიად გამსახურდიას აფხაზებმა და რუსეთის გენერალიტეტმა მიუტანეს დოკუმენტი, თუ ის აფხაზეთის დამოუკიდებლობას ცნობდა, მას თბილისში აბრუნებდნენ ისევ პრეზიდენტად, მაგრამ გამსახურდიამ ამ დოკუმენტს ხელი არ მოაწერაო და შევარდნაძე კი თბილისისკენ თვითფრინავით მოფრინავდა, რომ აქ პოზიციები გაემაგრებინაო. მართალია ეს ამბავი? მე ღეთყვით რომ აფხაზებმა გამსახურდია არ გააჩერეს თავის ტერიტორიაზე და გამოიძახეს იქიდან. აი ეს იყო სწორი. არ დატოვეს იქაც, არც არავინ არ დატოვეს. იმიტომ უკვე სხვა გეგმა წავიდა იქა და ჯერ ესეთი, აი სამსექტემბერს, აი მე თქვენ გეტყვით, სამსექტემბერში შეხვდეს დროს. ეგ ვეღარიც უყველა. გამოდის ევცინი, აი უკვე და ზემეულება შევარდნაძე დასვამია და ეუნება, რომ ამბროსევიჩი გაყვიდა გავარილის, აფხაზურ ძეულენ კონფედერაციო. ესე იგი, უჩვენოდ თურმე შევარდნაძე ლაპარაკობდა, რომ კონფედერაციის გაკეთება უნდოდა აფხაზეთის. აი ამაზე მეტი მე რა უნდა გითხრა? ნამდვილად ვერაფერს ვერ მეტყვი და მე დიდ მადლობას გიხდით ზუსტად ამ სიტყვებისთვის, ბატონო თენგის. ხონდა ყველაფერი. თქვენ მეუბნებით რაღაცას ისეთ, რაც თქვენ ალბათ სამსექტემბერს ოდის მე დავტოვე ადეგი დარბაზს დავტოვე და წავედი. გამომეკიდენ ეკავური ჩინოვნები და მითხეს ატოთა და მე იყო რომ ხელმოწერა შედგა აი ამაზე ომის შეჩერებაზე.
Amigă? Da. Ai și cu colegi să ai și dăm dinle. Al de chimie, atunci el se sutraie, abhaze că s-a cartelul teritoriu, mi-am document să-l să-l învățel. Adică nu ți-am ovedit. Pata nu te înghiz. Mă mai interesează. Am văzut pe disacme, are o zargă cu câte pe mine, el ține nimic, dar dacă ce sumă da ușua, cam o magie de ori pe sida, și o dată se sutraie. Anu cam ne. Rugăți, la picioare se mi-a vidat și o dată se magă asta, tau cea chidrului. Ca să găbuia, bata nu te înghiz. Mă mai interesează că îi dau erti pacti și să hep. General, cam cam idee. Ramize zi țară. Dar cu are general mi? Cam cam idee, bata nu te înghiz. Rai o mize zi romelmați, sami genialuri. Gegma, contrșetevis gegma, da sa ha, albat cu un zalian malet, hoba, gada, gada, ne stanem de bobidan, magram cam cam idee, stau pe sakartolos. Homaricit, rai cu amis mizezi, cam cam idee, rato dat o sakartolo mașină. Mă arvi, și albat ești, cu ce mod te budat, ce am dus la pelea, cu medic magoare. Cu magaz vergetul. Anu cam cam idee, cu un dros, cu un asuli, hotu, era pe cel de tot. Asta e bine. Bata nu te îngis. Mai se mai pise. Ai zis că ești zustat. Ai bata nu te îngis. Mă mi-a dat ideea verzi. Ita da bine. Dacă va mi-a dat de ce sucă. Dar asta pare cum de ce de aici nu vine de fapt de e fi cu sigur e fi da. MDS ministrul da, ce ne-l cici da, ica. Domnulați, a gai voie să-i trubi la tco, la utra pe tabel, el se nu și-o vorna zis. E sună aici sunt de tco. Locuți mă uit la părea că ca o că tot abhază de confederația. Așa că bea, bata nu te înghizda, mi-am adlubat gândit. Es informația ați nobili, n-am duat aravis pe sari hoda, n-am duat cu un ganeț hade țeha, pizda pireter și es ce am tisat si ahlia magram. Bata nu te înghiz, mi-am mai interesat să tiram, cu un ihavi cine gani jarabi sardali. Anu tau dat cu ministre, comar meșleba. Zalian sudat este scrieni cum ai citit, ani capzarul e cum ar da. Bata nu te înghiz, omis drost, cu un ihavi tau dat cu ministre, hom. А, очень плохо слышно вообще. Очень. Эш, передается как это сообщение, что ты смит гадает. Парки и смит, кто им их мама грам, мэ, ма интересеп сра. Патану тэнгис. Родесац гагра даэца. Родесац гагра даэца. Ратом аравин. Ратом аравин даисаджат. Кой хо михавит, тавдацвис министри. Ратом ар даисаджат. Гиви квантария. Сарик боми. О, оса. Șinu, trebuie ca zgar și mu. Trebuie ca zgar și mu. Unde ai, am zis de venim să gătis. O, cam mai mare, ce am nabadas, batalioni, dar și ei cu anam hedrioni, și am să nu venim, în alte plume, să rață unde ca de ei te bieta. În așa măsuri, am mers cu ligiare, bi, o ce nu-mi s-o agăbi, o vechoare, ai să o cea de bun imand, de timp. Esmis, bata nu te îngis, e gravi ghe, hola pe imagram, me raz ghe kit hai să fițim, rato ar da i sa gea, ghibit pantaliani. Esi o cea de bun programă, rați mișa ga agheta, mere. Mesmis, bata nu te îngis, mesmis, hola pe imagram, me mai intereseps, gagris dată o ebistuis, Shua Hamisas, Rato Marda Isaja Givi Quantaliani, Rato Maravis Mosthovet, Pasuhi, Sam Hedro Archivis Ganat Gurebis Gamo, Ant Bilisi Achamotanis Gamo, Rato Marda Isajne, Is Sam Hedro Pirebehat, Quenam Bob Hedrioni, Rato Maravin Arda Isaja Machine, Quen Ark Konda, Tamisupleva, Daushatrom, Dagesaja Tigive, Maradio Rivit, Maradio. Pozdăiți anos. Eu am zis cu aru, ce unde ce au vrut, abhazeti, e dum, treța mare a lagos la rapele. Aici da gândă gândă și n-am de legit. Ce ți-a găbul o gos? Oare pe cam o vedea pe ala mea și tu aru. E să amână țele bine, aia ți-a găbul. Romel o ți-a erti anuar si hot, hmoz da ți-a metit. Lis bata nu te. Ia, mi-a să aha, ia se ghi, ianuar este tu aipo, e ți-a răbăt ce unde. E se ghi, ce unde ți-a găbul o găbtăvit, găbtăvit, ruseps, otruit, cădero mare, Celi s-a scopit pe Gadmupsa. E zic, 6 milioane de trei, dar trei ani a trăit și era pe Gadmupsa și era. Amit, ce-i nici are Gadmupsa?
ai chemat la gătitul, mașinul pe care ați scos telecot, ce tu ai la guvernează, pentru că ce ați făcut, ce vă ne zăbare da, abxazit telianet mașin, cam igeat. Casa gebea, bătăna tengis, colaborări casa gebea. Are cam musul îți ochiul are pe liară cu sătul are cu sătul mai liară cu as. Ești când ați scotit licoanda, cum magaz? Bata nu tengis. Ai scos le bolivarc kitho. Ești adamiani, săcar te lasi. Nu vom ce am o icoană. Bata nu tengis. Nu scălit că ce ai vrut să-mi spui? Ai să-mi spui? Magram, Martis Tueshi, Othmus Datormetic, Martis Tueshi, Esa Damiani, Sakartoloshi, Rogor Chamo Ioanet, mașini, Arico, dit rați, ho! Ho, miret, mașini, Sanfedro, Sapcion, Gadet, Hotile, Baro, Medor, ce vor face, Chamo Ioanet, Sakartoloshi? Te ceamă Ioanet, ho! Logor ceamă Ioanet, asta te adamiani, cu ecană și romă, mați gafinda, te li s-a făcut. Ești cu la pere, mod hoit, patone duvarți. Ce tare, se va ieși, arga momentul, mi arga ghib de pasoc, mi va ghib de sapte de operație de pasoc, te va ghib de stresat. Ami se va da, avu survii ceamă, da, gata, prijale bișem, de ce? Ei, arga ghib de arga pe pasoc, Agus pasuhi, uicem și odgomii, usuhola. Tatăl meu, ce vă nazivă, n-am tarul, intrat și veni stand de vinci cu mere. Păi, cam o viseză, ca cam o viseză. Mă colez, bolus, cam o viseză, ca zid, mi-ați arți. Are în armă, e trebuie, dar deputate, vă ca un obdic, ce-mi hapta neta. Dar bolus, ar o bine, de cam o sot, o ce-am ce neta. Dar bolus, la is, e de zi, mi se cam grebeli lui. Cales, atunci te gândești, dar ei te-au scris, mai de-aia pe de ce nu-i mobil, dar mereu mi-am cazat, ha? M-a găsit să. Păi m-a găsit să arga mobil, dar dau tu modul meu de nabis. Una mi-a uitat să. Ca să gebi anu, mai zane bi s-a putut să-l zem ochta, galis da, o ce-am ciriș da cargo, anu, m-a găsit că m-a gândit, dar atunci te gândești, anu, e de ce v-ar n-a zis dacă te bulia. Mie, vera pe zeba vărba, că sunt pasos. Megobere bizbrali, vizi gozeet ca mașină, ca agis telihumi. Aici o dete să se. Asta e bia, bata nu tengis, magram, me mai interesează. Colo de fit, hoa, da, visam, da, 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 ar materiale, este ni, tanke mi dai se ne, sad mi sad, sad gar mi hot pe lacrebu. Are gata ca bulegeț. Nu a trebuit să ucale, uzi mi tot sunt, are un hoalia, dai he ucar, te primul car pute niha. Te mere romudi odi, me o să scar și cam udi, da, soane zecat mudi, ceaba da, se ne ducu, soane stră și e plin, te mimarul lebi, te pehit modi odi nichida. Ce este de, m-a discat sub asa, ca și oana, și uri și arta odat o odă, ta ahurete e ca ațida, era glis, mama dat o, alasaniasi, te mi-a ahurete e orive. Și te-au văzut, n-ați realizat că mă uit bara. Mata era că guram gabis kiria gafda tik, da, are ce o lebrevi adamia ne bida, sali a peuri cartele mi-a zis. Am opărăs ruse mai se. Te ahmagram. Hola zali în cargă taxos, genu adamia polo sitabi, romeli ce var nazis mimata, patano tengis, genu adamia iho, albat bolo me bzoli romeli mi uhta, Eduard ce var nazis, tavi șana pixta, Sanfedro, tatăl meu, Isari nazirale cați, moațe rahel, jaz galiara de bază. Te sacete bidezi de muză, zarbaz de bida. Asta mi-a părut că mi-a trecut. Dacă și eu băie, dar uca, te litan că bidezi de uca, uita, sa mă seta z dolari, ta cuși da ce, imis ca mucu în aichida. Uca ce cu anarhi dodat m-a gisi. Dar ai un loc acolo, tu n-ai imșilu, tu n-ai mare, tu n-ai masoțet, tu n-ai pe n-ai soțet, tu n-ai tache pe gamma iubana, pe zarbaz, sacate pe moxna, retiu mă, ca tot jars.
გასაგებია ბატონო თენგიზ, ნამდვილად გასაგებია და ეს ყველაფერი ნამდვილად იცის გენო ადამიანს ბოლო სიტყვები 27 სექტემბრის დილით გაყიდეთ შენ ახაზებიო ეს მე ხო გითხარით მე ვიყო მე იმანო გამოთავისუფლე ცოცხალ თავი არ გამოვიდოდა დღეს საფხაზე ჩვენ იქნებოდა იმდეს ვიომებდით ვიომედი ბოლომდე გასაგებია ბატონო თენგიზ მაგრამ მე მინდა კითხოთ ბოლო კითხვა როდესაც თამაზ მეფარეშვილის ბატალიონი გაგრაში აიყვანეს თქვენ რომლებიც ძლივს გამოიყვანეს ღამის 11 საათზე კაბერცეს შენობიდან აქ ამ სტუდიაში ითქვა ისიც რომ ედვარდ შევარდნაძეს უთქვამს ვინც თქვენთა გაცვლაზე მუშაობდა კიტოვანი არის თანახმა რომ ეს ბიჭები გავათავისუფლოთ და თქვენ ვითომ გითქვამთ რომ სამშობლოს მოღალატეებს მე ტყვეობიდან არ ვიხსნით რა შეამჩნიეთ გაგრაში თქვენ ჩავარდნილ ბიჭებს სამშობლოს მოღალატეობის თუ ეს მართლაც ასეა მე გითხარით ყველაფერი და ერმა განსაზღვროს ვინ არის მოღალატე აი ეს მეტი არაფერი არ ვიცი. მე შევარნაძე დაბერდა და გამოყეყეში და რას ლაპარაკობს კაცმა არ იცით. მაგას ტყუში ლაპარაკობს გონია რომ ეს სიმართლიანად ესე იყო. სიმართლიანად რაც არის მე გითხარით. ხელი ვინც მოაწერა ჯარის განზარაღებაზე. დიახ. აი ეს არის ყველაზე დიდი დამნაშავე. ეს არის ვინც გამოვიდა იანვრის თვეში და თქვა რომ ჩვენ უნდა ჩავაბაროთ აფხაზეთზე წავაგეთ არაფერი არ გვინდა იანვარში. ორთვეში უკვე სამთვეში უკვე გამოდიოდა გამორბოდა იქიდან მე ერთ-ერთი გავძედა თითქმის ომი ეს არის დამნაშავე მაგისი და ვის აი ამას ნიშნავდა უკვე თავის აგენტურას ნიშნავდა აი ეს საბუთი გითხარით უკვე მათ მინისტრ საბჭოს თავმჯდომარედ და პრეზიდენტად აფხაზეთის უკვე მე გითხარ თუ წინ და წინ აი ეს არის აგვისტოს 92 წელს აგვისტოში მოწელი ხელწედაზე ყავდა დანიშნული ანკვაბი. გამიგეთ? გასაგებია, გასაგებია ბატონო თენგიზ, მაგრამ მე მაინტერესებს კიდევ ის რომ აი ვინ მუშაობდა მაშინ რუსეთზე? დღეს საუბრობენ რომ მაშინ იყვნენ აგენტები რომლებიც პარალელურად მუშაობდნენ რუსეთის ინტერესებზე. გარდა შევარდნაძისა კიდევ ერთხელ ამბობ, გარდა შევარდნაძისა, კიდევ ვინ იყო ეს პიროვნებები, რომლებიც საქართველოში რუსული მუშაობდა ერთად? მუშაობდა იოსელიანი, ავტო. დიახ. მუშაობდა გვეგაია. მაშინ მოადგილე იყო უშრეების. დიახ. და მე ოკაზე ვიცი რომელიც მუშაობდნენ იმას. ეხლა უშრეებზე თვითონ შევარდნაძე მუშაობდა. ეგ ვიცით ბატონო თენგიზ, ცნობილი ფაქტია. და ურთიერთობა შევარდნაძე რუსეთზე ძალიან კარგად იყო. მაგ ეს კვალი მე რო ჩამოვიდი ამ ბევრ ადგილას დამხვდა სხვა შეხვედრაში. გასაგებია ბატონო თენგიზ, ჩვენ ისიც ვიცით. ის იყო საგარეო საქმეთა მინისტრი, თემი დაზვერის უფროსი იყო საგარეო საქმეთა, ეხა მაგას მე მუშაობდი თუ ეგ მუშაობდა მანდა. ლოგიკური იმით გითხართ რომ შევარდნაძე ხარ თავის აგენტური რომის მუშაობდა რუსეთზე და თეთროფლიოში ხო? მაგით იყო ქართული და მაგით იყო დავერბუგებული ინგლისელები და ამერიკელების მიმართ. ეგა და გარბაჩოვი. გასაგებია ბატონო თენგიზ. ბატონო თენგიზ, ბოლო კითხვა მაქვს თქვენთან და გადაცემას ვასრულებთ, ვინაიდან გადაცემას დასასრულს მიუახლოვდა. თქვენ ინტერვიუ მიგიციათ, მე დღეს გავიგე ეს ინფორმაცია ელექტრონული მედიით უცხოური პრესისთვის, რომ ალექსანდრე ანქვაბი საქართველოს, ანუ ქართულ მხარეს აწვდიდა ინფორმაციას. თქვენ ეს განცხადება გააკეთეთ ისე დროს, როდესაც უკვე აფხაზეთში არის არჩევნები დაწყებული. ამით რისი თქმა გინდა ბატონო თენგიზ, ალექსანდრე ანქვაბმა ხომ მეტნაკლებად ძალიან დიდი დადებითი როლი ითამაშა ამ ომის დროს. ტყვეთა გაცვლაზეც მუშაობდა და მას ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა რომ ეს ომი შეჩერებულიყო, მაგრამ ვერ მოხერხდა რაღაც გარკვეული მიზეზების გამო, ვინაიდან
როგორც თავად ამბობთ, შევარდნაძე გარკვეულ რუსულ გეგმას ახორციელებდა მაშინ საქართველოში, მაგრამ დღეს იმის აღიარება, რომ ალექსანდრე ანქვაბი კენჭს სიყრის აფხაზეთში დე-ფაქტო პრეზიდენტად, ამის გაცხადება ცოტა არ იყოს. ხაჟიმბას სისხლზე ხომ არ უსხავს წყალს, რომელიც რუსეთის კადრია, მოდი ესე ვთქვათ, აფხაზეთში. Მე არ ვიცი რომელ ალექსანდრეზე ლაპარაკი. Romul Alexandru la paragut. Cum este stadia zema cu saubari, batono tengi, sadat tkoina bob, tu tchoul presa, schom miecit interviu, sadat ambobtrom, Alexandri Ankhvabi, omis dros, kartum khare sa tu dida informatsias. Mesel tot opozicia, se hrăd de opozicia, sumit, are sa cartuloși, tifnis patim sa alții. Echa gitra tratop. Ამიტომ ამდენი ხალხი გააწამეს, ამდენი ხალხი გამოიყვანეს, ბევრი იტრიალეს, ბევრი ატრიალეს ხალხი და დაღალეს ხალხი თავისი უიცობით. საქართველოში მე გითხრათ, რომ ერთადერთი საშველიერი უნდა მოხდეს რევოლუციური გადატრიალება. დანარჩენი საქართველოს ეს ოპოზიცია არის წყალი, არაფერი არ არის. Tu ar mohta sa catoloși rulțului ca de treaba, mereu m-am brălit, ca mă zic, sa cașul e polis, cu el ăsta mă îngreul eu, mereu ar gândi, ca da metrie libia, ca să hodia, ca sa cașul e creboda, vedea sa ce vreau să roși. Mama, cuți n-au dbat în atenghis, im danășa u sesru ar mohtari cu abhazeța țar dau carga, uit mașin, ca să hodia romar, ca da getria lebinat, mă dit cu ani situa bivit. Ანუ თქვენ გამსახურდიასთვის რომ თავი გაგენებებინათ ამისთვის ფულები დღეს რომელი იქნებოდა მაგ სააკაშვილი მოვიდოდა თუ პეტრო პავლე კარგი ბატონო თენგის გადაცემის დრო იწურება ბატონო თენგის ეს ვენი ლაპარაკებდით მაგედან გასაგებია ბატონო თენგის გადაცემის დრო იწურება უკვე ეხლა ჩვენ გავთიშავთ თქვენს არხს გადაცემას დავასრულეთ ერთი მითხარით ეხლა რომელი ტელევიზია ისმენენ ჩვენ ლაპარაკს ეს არის ინტერნეტ ტელევიზია ობიექტივი ნეტ ჩვენ ბატონო თენგიზ არა ვართ იმ ფუფუნებაში რომ ეს პირდაპირ ეთერში რომელიმე სახელმწიფო არხმა გადასცეს ან ხელისუფლების არხმა გადასცეს ეს რადიოთი გადის ეხლა პირდაპირ ეთერში და რომელსაც ისმენს მთელი საქართველო და გამის ინტერნეტი. Ეს დაი ერთმანეთს გეტყვი. პასპორტს არ მომდევი ქართულ პასპორტს. ამი გეთ რა. ქართულ პასპორტს არ მომძლევე. ო ჩამოვიდე საქართველოში. ჩაობერე გაუმიცხრეთ მეთქი. არანაირად მომდევს. გასაგებია ბატონო თენგის ყველაფერი გადაცემა დასრულდა. ამაზე მეტი დაუნაგეთ. ჰა? გადაცემა დასრულდა უკვე ბატონო თენგის ჩენი დრო წამოიწურა, რა გითხრათ ბატონო თენგის, პასპორტს არ გაძლევენ, არ ვიცი მე ერთი იმას კი ვიტყვი, რომ ალბათ პასუხი ადრე თუ გვიან ყოველს მოეთხოვება სიმბოლურად მაინც, ყოველს მაინც ეტყვიან იმას, რომ რატო მოხდა საქართველოში თუნდაც გადატრიალება, თუ კი ფულს გთავაზობდნენ და თუ კი იცოდით, რომ გამსახურდიას ქვეყნიდან
გაშვებით შევარდნაძე აქ უნდა ჩამოსულიყო შემდეგ აფხაზეთის ომიც უნდა დაწყებულიყო და ქვეყანა ესე უნდა გაპარტახებულიყო ბატონო თენგიზ იქნებ ჯობდა რომ მართლა ფული აგეღოთ და გამსახურდიასთვის თავი გაგენებებინათ მაგრამ არის ერთი ფაქტიც ბატონო თენგიზ ფაქტი ცნობილი 91 წლის გეკაჩეპეს შემდეგ მოსკოვში შემუშავდა კავკასკეთ ტრიუგოლნიკი გეგმა რომელიც ძალიან კარგად განხორციელდა ედუარდ შევარდნაძის მიერ საქართველოში თქვენს ამ გადაცემას ალბათ მოყვება კიდევ გამოძიება მოვლენა კიდევ დიდი პოლიტიკოსები რომლებიც პასუხს გაგცემენ კითხვებზე მათ შორის ბატონი გივი ლომინაძეც და ასევე ძალიან დიდი სურვილი მაქვს ბატონი სოსო ახალაიაც ვიხილო ამ ეთერში რომელიც დღეს ხელისუფლების სამსახურშია ჩამდგარი და რამდენადაც მე გავიგე ბატონი სოსო თურმე აქციებსაც ძალიან კარგად არბევს თბილისში მაგრამ ისიც მინდა გითხრათ 4 ოქტომბერს განთიადის შეტევის მოგერიებისას პოზიციებზე მებრძოლ ჯარისკაცები სოხუმიდან მიშველიებულ ტყვია წამლის ყუთებში საბრძოლო ვაზნების ნაცვლად კონსერვის ქილებს ნახულობდნენ არც ამაზე მოთხოვნიათ პასუხი საქართველოში არავის არავინ არ დასჭილა ამიტომ დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და დაგემშვიდობებით ყველას დაგემშვიდობებით იმ იმედით რომ სამართალი ერთხელ და სამუდამოდ აღსდგება და ვეღარავინ ვეღარ გაბედავს იმას რომ ქართველი ახალგაზრდობა საზარბაზნე ხორცად გამოიყენონ ქვეყანაში და ეს ამერიკის ინტერესები იქნება თუ რუსეთის ინტერესები მათი სიცოცხლის საფასურად ითამაშონ გარკვეულ წილად ქვეყანაში რაღაც როლი კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე